ნორმალური ადამიანისთვის არის ძალიან მძიმე ემოციურად წუთები, საათები და დღეები, როგორც მინიმუმ, წინ გველოდება და მონათ ვიზიარებ თუ ეს სიტყვები შვება იქნება ოჯახისთვის და ბუნებრივია ვერ იქნება ამ უდიდეს ტრაგედიას. ამავე დროს არ მინდა ვიყო ყალბი ახლა გლოვისას და რახან მაქვს შესაძლებლობა თქვენთან ვიყო სტუმარი პირდაპირ ეთერში, ბარემ უნდა ვთქვა ის, რასაც ვფიქრობ. დიახაც, ნამდვილად ტრაგედია, რომლისგანაც არავინ არასოდეს დაზღვეული არ იქნება, არც ერთი ხელისუფლება, არც ერთი კერძო კომპანია თუ საჯარო ორგანიზაციის მიერ განხორციელებული რაიმე პროექტის შედეგად შეიძლება ყველა ტიპის ფათერაკს გადაასწრეს ნებისმიერ სახელმწიფოში, მაგრამ ეს ტრაგედია არის შედეგი უპასუხისმგებლობის, ხალხზე ზრუნვის ნაკლებობის და ტენდერების მარჯვნივ მარცხნივ ბიძაშვილ ძმაკაცებ ნათესავებ ცოლის დაქალებზე დარიგების. აი ეს რომ ვიცით, ამას ვერ დავმალავ ახლა ამ მძიმე წუთებშიც და ამაზე ვისაუბრებ აუცილებლად. იმიტომ რომ ადამიანი, რომელიც ახლა საუბრობდა თქვენს ეთერში, დეპუტატი და მშობლებს ადანაშაულებდა აი ნუ რა შეფასება უნდა გავაკეთო ეხლა მეთვალყურე უნდა ყოლოდა და ეს ტრაგედია არ დატრიალდებოდა. პრაქტიკულად ხო რეალურად ხომ ეს თქვა ამ ბატონმა, ნუ ღირსებისგან დაცლილი ხალხი არის, ამ წუთებშიც კი ბედავენ, რომ მსგავსი შეფასება მისცენ. ღირსების დეფიციტი აქვს ამ ადამიანებს. აღარ არსებობს ამ ქვეყანაში უსაფრთხო გარემო. არ არსებობს უსაფრთხო გარემო ჩვენი შვილებისთვისაც კი. პოლიტიკა რა შუაშია? ანუ წმინდა პარტიული პოლიტიკა, ხო არ შუაში არა, მაგრამ პოლიტიკა როგორ არ არის შუაში, როდესაც პოლიტიკოსები ახორციელებენ ამა თუ იმ პროექტს. არ მესმის, შადრევანის გახსნის დროს თუ იყო პოლიტიკა რაიმე შუაში და საზეიმო გახსნის დროს თბილისის მერი დღეს წინა ხელისუფლებაზე ლაპარაკობდა უფრო სწორედ წუხელ. მაშინ როგორ არ არის დღევანდელი ტრაგედია შუაში იმასთან, რაც მოხდა მისი მმართველობის დროს? ხო და ამიტომ მეც არ დაგიმალავთ, მქონია მსგავს შემთხვევები, რა თქმა უნდა, თეა, მქონია მსგავსი ტრაგედიის პირველ საათებში სხვადასხვა დროს შეფასებები რბილი და მithქვამს, რომ იცით, ეხლა არ არის მწვავე პოლიტიკური განცხადებების გაკეთების დრო, მაგრამ როდემდე, ხახნო? ეს შემთხვევა სამწუხაროდ ძალიან გულიმტკივარს, რომ მხოლოდ წვერი არის აისბერგის. ვიცით რა, წლების განმავლობაში რომ პერსონიფიკაცია არის, განასახიერებს კორუფციას კალაძე, კაცო. მილიონობს, შოულობს, ის კი არა, წლების განმავლობაში მისი მთელი გარემოცვა, მისი ქოლგის ქვეშ რამდენიმე მულტიმილიონერი დაიბადა და აღიზარდა. და ამ ყველაფერს საიდან შოულობენ? ხალხის ფულისგან, ხო? ეხა პასუხისმგებლობა პოლიტიკურის აღება უნდა სტანდარტად დავაწესოთ და ეს უკვე მართლა ყველაზე მეტად ჩვენზე აქტიურ ნაწილზე საზოგადოებისა იქნება დამოკიდებული, იმიტომ რომ ეხა დეპუტატი საუბრობს, რომ იქ რეკონსტრუქცია მიმდინარეობდა, რა ხელა კადნიერება არის, ხალხო. რეკონსტრუქცია როცა გუშინ ვნახეთ, პროექტი დასრულებულად გამოაცხადეს და გახსნილად და ამით თავი მოიწონეს და კი ბატონო ყველაფერი კარგი თუ კი რამე გაკეთება, მხოლოდ გაგვიხარდება მიუხედავად ყველაფრისა, ხო? მაგრამ ამავე დროს შენ ის ბოღმა გამოძრავებს და 10 წლის წინანდელ მერს აკრიტიკებ. 10 ეს უნდა მოახერხო 2022 წელს, საუბრობდე 2013 წლის დედაქალაქის მერზე, ალბათ ხო გიგი გიგულისხმა უგულავა და მერე მე შენი თანაგუნდელი გამოდის და ამბობს, რომ რეკონსტრუქცია მიმდინარეობდა, ჯერ ეს რეკონსტრუქცია დასრულებული იყო. კი, გუშინდელი ოფიციალური განცხადებით ვაკის პარკში არსებული მცირე კასკადის და მრგვალი შადრევნის რეაბილიტაცია დაასრულა თბილისის მერიამ. ეს არის თბილისის მერიის მიერ გაკეთებული განცხადება გუშინ, სანამ ეს ტრაგედია დატრიალდებოდა. კი, იმიტომ რატო გააკეთდა ეს განცხადება? ისევ პროპაგანდისტულ სპირალში უნდათ ეს მძიმე ტრაგედია შეაგდონ და პოზიტივიზე და ტელეკომპანია იმედზე, აი ბატონი ამილახვარის კომენტარები, ასე ვთქვათ, დაატრიალონ და საზოგადოების ნაწილი შევიდეს შეცდომაში და დარჩეს შთაბეჭდილება, რომ იქ მიმდინარე იყო პროექტი და უბრალოდ უბედურ შემთხვევასთან ქონდა საქმე, ხა? კი. მე მინდა თქვენ ვკითხოთ, თქვენ თავად ბატონ ნიკა, თქვენ თავად თუ ყოფილხართ ვაკის პარკში ამ ბოლო დროს, თუნდაც რეაბილიტაციის პროცესამდე, ან თუ ამ შადრევანთან რაიმე შეხება თუ გქონიათ თბილისში დაბადებული გაზრდილი ადამიანი ხართ? მე მინახავს ბავშვები როგორ წუწაობენ ამ შადრევნებში. რა თქმა უნდა, მართლა მტკივნეულია, აი როგორ გითხრათ, აი დანა გულში და რო გადამიტრიალოთ, მიჭირს ამ საკითხზე საუბარი, როდესაც თან 7 წლის ბიჭი ყავს და ნებისმიერი მშობელი შეიძლება ყოფილიყო იმ ტრაგიკულად დაღუპული ბავშვის მშობლების ადგილზე. აი მტკინვეული რბილად რო ვთქვათ და სოლიდარობასაც კი ვერ გრძნობ ხელისუფლებისგან ამ მძიმე წუთებში. მაგრამ უნდა ვისწავლოთ, დავაღებინოთ პასუხისმგებლობა არა ინფრასტრუქტურული ხელისუფლებას. არა სამეურნეო პასუხისმგებლობა, არამედ პოლიტიკური პასუხისმგებლობა. დიახაც, უნდა კალაძემ უნდა მივაღწიოთ იმას, რომ მიხვდეს. რა უნდა ქნეს კალაძემ, ბატონ ნიკა, რას იზავდით თქვენ? თქვენ როგორც მერი რომ ყოფილიყავით ახლა პოსტზე. არის საკითხი. ძალიან გადავდგებოდი. პირდაპირ გეუბნები, იმიტომ რომ მორალური და ზნეობრივი ძალა არ მეყოფოდა. ეხლა ნაწილი დამიჯერებს საზოგადოება, ნაწილი არ დამიჯერებს, იმიტომ რომ რაღაცას ხო აქვს საზღვარი, ხალხო. რაღაცას ხო აქვს საზღვარი. კორუფციის შედეგია ეს ყველაფერი. კორუფცია კლავს. კორუფცია არის მოწიკწიკე ბომბი ყველა გარემოში, ყველა პარკში, ყველა თითქოს უსაფრთხო ერთი შეხედვით ადგილას იქცევა ტრაგედიად და შემთხვევით კი არ ხდება კორუფცია, ამას გულისხმობს ხარისხი რო კლებულობს, ფულს რო იპარავს, კორუფცია ლამაზად ჟღერს, დახვეწილად ჟღერს, ფულს იპარავს ჩვეულებრივად ეს ხალხი. ბათუმში რომ ჩამოინგრა მრავალსართულიანი საცხოვრებელი კორპუსი, კორუფციის შედეგად არ დატრიალდა ის ტრაგედია, როდესაც მშენებლობის ნებართვა მიცეს იქ სადაც არ უნდა მიეცათ, ხო? და კიდევ უამრავი ასეთი ნელფეთქებადი ბოღმი გვაქვს. ნელფეთქებადი ბომბი გვაქვს შემოდგმული და როდის აფეთქდება არავინ იცის. ამიტომ კალაძე უნდა მიხვდეს, რომ პოლიტიკური პასუხისმგებლობის აღება მან უნდა აიღოს ტვირთად. არ გამოვა იქ რიგითი, არ ვიცი რომელიღაცა პროექტის განახორციელებაზე ჯოხის გადატეხვა, იმიტომ რომ მერიის შესაბამისი სამსახურები რამდენიმე რგოლი იბარებენ პროექტს, მერე რევიზიას ახორციელებენ, მერე ამოწმებენ და ამის შემდეგ შედის წესი და რიგით ექსპლუატაციაში. კი ბატონო. ხო? და ეხლა იმისი არ იყოს, რა ქვია, მახსენდება ნარმანია რო იყო მერი და პირველადო დაიჭირეს კორუფციაზე მისი თანამშრომელი ჯოქია ბოდოკია, ახლაც მახსოვს კარგად, მასზე ბოდოკია, მასზე გადატეხა ჯოხი, თითქოს ის არაფრის შუაში იყო. პირიქით, აი ხელი შეაწმინდა ორ წუთში. ამიტომ კი და აქვე უნდა გავიხსენოთ ბატონო ნიკა, რომ ეს არის ხელისუფლება, რომელმაც ზუგდიდში წყლის არ ყოფნის გამო მოხსნა დირექტორობიდან ია კერზაია, რომელიც შემდეგ ინსულტით გარდაიცვალა. ეს ის ხელისუფლებაა სწორედ, რომელმაც დაუსუფთავებელი უწყლოდ დარჩენილი ზუგდიდის მესამე სკოლის, თუ არ ვცდები, თუ მეორე სკოლის დირექტორი ია კერზაია მოხსნა, იმიტომ რომ საპირფარეშო არ იყო დასუფთავებული ტუალეტში. ეს არის სიღრმისეული პრობლემა, მაპატიეთ ძვირფასო მეგობრებო, და ვიცი თქვენი დარდი და ვარამი ეხლა და თქვენი ემოციები მაყურებელს ვგულისხმობ ახლა, მაგრამ არ შემიძლია დავმალო და ყალბი. შეუძლებელია ასეთ დროს სისტემური სიღრმისეული პრობლემა. დიახ, სიღრმისეული პრობლემაა, ეს არ არის უბედური შემთხვევა, ამას გამოწვევი თავისი მიზეზები აქვს. მიზეზები აქვს სისტემური პრობლემა, რომელიც არის ფარულიც და ღიაც. კი ბატონო, მადლობა ბატონო. ის ახლა საიდანაც გერთვებით წალენჯიხიდან, ხო? ამ ადამიანს რას უკეთებდნენ? რატომ აუფეთქეს ავტოსატრანსპორტო საშუალება მანქანასთან? იმიტომ რომ ერთადერთი მერია, რომელიც მართლაც ზრუნავს ხალხთან. უბრალოდ მეტი არაფერი არ უნდა გარდა იმისა, რომ რაღაცით დაეხმაროს წალენჯიხას. ვერაფერი ვერ მოუხერხეს ერთი წლის განმავლობაში და სახლთან აუფეთქეს მანქანა. ესეც ხო უბრალოდ სისტემური პრობლემა არის. ამიტომ უნდა დაგემშვიდობოთ, იმიტომ რომ ჩვენ ველოდებით ჩართვას მედიკლაბიდან, სადაც კიდევ ერთი მოზარდია მძიმე მდგომარეობაში.